მოდი სახელი წელი და ჩვენ გამზადებულები ვართ. ტუდუმ, დარარამ, დარამ. დარამ, დარამ. აბა, პრინცესებიც აქ არიან? პრინცესა, აბა დატრიალდი. რა უნდა თქვა? გილოცავთ! გილოცავთ! მიყვარხართ. ყურები რატო აქ დაკეტილი, იმიტომ რომ მეშინია ფეიერვერკის. მეშინიაო. იმიტომ რომ ხმაურია ბრახუნელი და მეშინია. არა უშავს, გარეთ უკვე ფეიერვერკებია. მაგრამ ჩვენ არ ვიყილებთ. ცოტა ცოტა. მაგრამ ნახეთ როგორ ჩვენ უერთდებით აქციას, რომ უნდა გადავარჩინოთ ჩიტები, ამიტომ არ გვიყიდია ფეიერვერკები წელს. მაგრამ არა უშავს. აკლია ზუსტად 10 წუთი. ხო, აი ამ ნაძვის ხეზე გეუბნებოდით. ეს აინთება. იმ დღეს აინთება ეს პატარა სანთლები. და მერე ეს დატრიალდება ეგ. აი ეგ დატრიალდება და აი აქ ციკ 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 გაკეთებს. და კალაკოლჩიკები კიდე დონ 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 ასე. ჩემი ლამაზი გოგო უკვე გამზადებულია. უნდა გააკეთოს ასე თვითონ. იმიტომ რომ აინთება იქ სანთლები და ბოლომდე რო დაიწובה, მაშინ გააკეთებს ეგრე. ციკ ციკ ციკ. და მერე რა იქნება? მერე იქნება ახალი წელი. და მერე დავიდეთ ალიბაბა. ხო. ახლა დაველოდოთ პატრიარქის დალოცვა ეთერში. ყველაფერი თან წაიღოს რა. თუ რამე კარგი იყო, თუ რამე იყო კარგი ამ წელიწადში გაყვეს ის ახალ 2023-ს და დანარჩენი ყველაფერი გაიყოლოს ამ წელიწადში. გავაცილოთ მშვიდობით. ამინ. ცუდი რაც იყო დარჩეს წარსულში. კარგი გადმოვიდეს, კარგი მოიტანოს მარტო. კარგად. იუჰუ! კამილა ილენასთვის არ მიმიჭახუნებია მე. გაუმარჯოს. მოდი ემას. კამილასთვის არ მიმიჭახუნებია. დედიკოს დედიკოს მიმიჭახუნებს. ყველაფერი კარგი გადმოვიდეს ამ წელიწადში, ყველაფერი ცუდი დარჩეს წარსულში. ყველაფერი აქ მოვიდეს კარგი. ამინ, ამინ. ამინ. ნუ აი ოთხი მარტო ჯერ დაღეკალები და გაუშვი ეს წელი. ოთხი წუთი დარჩა. გავაღოთ კარი, გავაღოთ და გავუშვათ ძველი წელი. არა. ტარარამ პამ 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 პამ, ტარარამ პამ პამ. მე რატო გაღე? ძველი წელი უნდა წავიდეს, ძველი წელი, წავიდეს. ჩაგდრი სამი წუთი უკლია. სამ წუთში კი ჩაგდები. აი ბავშვებო, ფეიერვერკები ნახეთ, აბა. აი მოდი აი ეს ფარდა გაწიეთ. გაწია ეს ფარდა, აი აქედან უყურე, მოდი. ხედავ. ოი! რა ლამაზებია. გაწია, გაწია. იუჰუ! რა ლამაზია! ჩემო თანამოქალაქეებო, საქართველოს პარლამენტის მოგზაურთ? რა მაგარია. ზეთილე ტვინაზე უშავს. რა მაგარია! აუ, რა ლამაზია! აბა ვნახოთ ეს რო ინთება. ოი! ცოტას ნაშრევ აბადიას და სიდი. აი ეს ხო განიკრება ხო? აი ეს ახლა ცუდი ამბავია ვაფშე და მანქანებს ეყრება ზედ. რა შენი მანქანა აი გოდერძი იმას რა ქვია მწვადებს წვავს. აი ვანზე. ოი, მე ნახე. ჩემო ნახეთ როგორ დატრიალდა. ნახე ნახე როგორ ტრიალებს. ო რაღა დარჩა უკვე აი. აი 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 აი. ტრიალებს ტრიალებს. ბაბუა! არა მოიცა ეხლა გეტყვი ჯერ. აი რო გინდოდა ნახე როგორ ტრიალებს. ა? ა всё, გილოცავთ ახალ წელს. გილოცავთ! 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 არა უშავს, არა უშავს. აბა აბა გილოცავთ ახალ წელს! რა გვინდა? ხო. რომ გაგეცილებია იმისთვის. აბა მრავალ ახალ წელს, მრავალს დაესწარით ბედნიერად, ჯანმრთელად, ღეგძელად, გახარებულად, წარმატებულად, სიხარულის, მშვიდობის მომტანი წელიწადი ყოფილიყოს ყველასათვის. მრავალ ახალ წელს. იუჰუ, გილოცავთ ყველას! მშვიდობის, ბედნიერების, სიხარულის, ჯანმრთელობის წელი, ჩვენი გაერთიანების, გამთლიანების და სიყვარულის წელი ყოფილიყოს. გილოცავთ ყველას. მრავალ ახალ წელს მეგობრებო. გილოცავთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, წარმატება, ყველა საუკეთესო სურვილებით გისურვებთ ყველაფერს კარგს ამ ახალ წელს. რა იყო დეგიშლის? აბა შენც უთხარი გილოცავთ. გილოცავთ. აბა კარგად იყავით, გილოცავთ ყველას. ნახე იქ ფერიდი რა ხდება ქალაქში. მიყვარხართ. Happy New Year! We wish you a Merry Christmas. მღერის მილენა, მაგრამ არაფერი არ ჩანს. მივდივართ სტუმრად ჩვენს მეგობრებთან. ამიტომ ჩემო კარგებო, აგერ გზაში ვართ. პირველის ნახევარია ეხლა და We wish you a Merry Christmas. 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 We wish you a Merry Christmas and a Happy New Year. გილოცავთ! გილოცავთ! ირმები უნდა. ვინ მოვიდა? თოვლის ბაბუა. თოვლის ბაბუა მოვიდა? ეს რა არის? სულა? რა როდის ყოფილა რა ე? როდის მოვიდა? აა სანამ ჩვენ არ ვიყავით? რაებია ეს? ლეგოებს ჩაიქნა ვერ გაიგე. ლეგოებია? მერე არ გაგიხარდა? ამდენი ხანი რო ელოდებოდი? და რაებია, რა ლეგოებია, აბა? რა მაგარია! აუ, ფროუზენის სასახლე. აუ, რა მაგარია! და ეს კიდე რაღაცა, მაინკრაფტი. აწერია მაინკრაფტის მილენას. აქ კამილას. აწერია! აა. დე, რა მაგარია დედა. თანაცხოვრებლო დააწერა. ხო, როგორც ქვია ისე. არ გიხარიათ, იმიტომ რომ გეძინებათ თუ რა დღეში ხართ? რატო არ გიხარიათ? იმიტომ რომ მეძინება. რა მაგარია. გახსენით, ჩქარი, ჩქარი, გახსენით, გახსენით, გახსენით. როგორ? როგორ? უნდა აბა, როგორ? დაეხმარო დედიკო. აბა, აბა. იქ სკოჩი იქნება, მოდი მიდი რამე მომეცი ან დანა ან რაღაცა. ბავშვებო, აგერ არის დილის 5 საათი. ე, რა მაგარია! აუ, ასე ხარ, ესე იგი. კამი! აი ხო გეუბნებოდი. ფროუზენი ხო ძალიან გიყვარს შენ ელზა და ანა. აი ნახე თოვლის ბაბუამ როგორ იცის შენი. საყვარელი რაღაცეები, გმირები. მირენას კიდე როგორ უყვარს მაინკრაფტი? ხო დე? თავისა და თავი. მგონი ესე უნდა გამოვიღოთ. აი მამიკო გაგიხსნის. მეც როგორ მაინტერესებს. აა ესე აგერ რა. ვა. აგერ არის ეს. რამდენი ძეტალკაში. აი ამაში ჩაყარე. ხო. მამიკო ეხა მირენასაც დაეხმარე. აა შენ გახსენი უკვე? თან კიდე ლეგოები ხო გაქვს და ყველაფერს ერთად თუ შეაერთებ რამხელა რამე გამოგივართ დე. ანუ შეიძლება ხო შენი ლეგოები რო დაუმატო კიდე, მაგრამ ერთად რო შეაერთო. მაგარ სახლს ააშენებ. რამხელა გამოვა ვაიმე. აა თან ნახაზი მოყვება, ნახე როგორ უნდა. კი, როგორიც უნდა აშენო. რა მაგარია. ნახე რა მაგარია, ისიც არის ხმალი. ხო, ანუ როგორც იმაში, მთელი მაინკრაფტის ნახე სასახლე გამოვა. ვა, რა საკაიფოა. დე, მოგეწონა თუ არა? მართლა? რა უნდა უთხრათ სანტა კლაუსს? მადლობა. აი ნახე რა მაგარი სანტა კლაუსი. მიუხედავად იმისა, რომ მთელი წელი მაინც და მაინც ძალიან კარგად არ იქცეოდით, ხო? აი რა ხელები გვაქვს. რა ხელები გაჩუქათ? დედა რა მაგარი ყოფილა? მაგრამ სხვა რამე გვიტყვია. აბა ეხლა შენ რო თქვი რომ ფრენა მინდაო. ეხლა ეგეთი სად არის? თოვლის ბაბუა კი არის? რომ ნახატები დავხატო, ის მაინც მომიტანოს ის რომ მინდოდა. ეტყობა თოვლის ბაბუამ გაიგო თუ დაინახა რომ ბევრი ფლომასტერები იყიდე ამ ბოლო დროს ისედაც და ეტყობა იმიტომ აღარ მოგიტანა. ხო იყიდე შენც ჩვენად ფლომასტერები ბევრი. და იმ ნაბოშიც ფლომასტერებია და ფანქრები, ფანქრებიც ისედაც იმდენი გაქვს რომ და ეტყობა იფიქრა თოვლის ბაბუამ რომ მეტი ფლომასტერი აღარ დაჭირდებაო, ხო? ეტყობა მაგიტო აღარ მოგიტანა მე ვფიქრობ. ესეთი ნაბორები კიდე არ გქონდათ, ხო? ერთი გქონდათ მარტო ლეგო ხო თქვენ? ნახე რა მაგარია თოვლის ბაბუა, ყველაფერი. ერთი არა ორი. ყველაფერი იცის თოვლის ბაბუამ, რაც გაქვთ და რაც არა გაქვთ, ხო დე? და იმიტომ გაჩუქა თავებად კიდე. რა მაგარია, მე უფრო ძალიან მიხარია მე მგონი, ხო? თან ნახე, აქედან შეიძლება აი ეს ნაბორი დაუშვათ, ეს ნაბორი რო შევაერთოთ და კიდე ის რომელიც გაქვთ, რამხელა რამე გამოვა. რამხელა. ძალიან დიდი. დე, ხო მაგარია? ეხლა უკვე დავიძინოთ, მაგრამ ხვალ რო გავიღვიძებთ, რამდენი რამე უნდა ავაშენოთ. მთელი დღე უნდა ავაშენოთ და ავაშენოთ, ხო? დედა გვეხმარები? კი, თუ დაგჭირდება ჩემი დახმარება, დაგეხმარები. ეხლა. პირდები. ოღონდ ეხლა არა, ხვალ, ხო? ხო. თოვლის ბაბუას დიდი მადლობა. თოვლის ბაბუა დიდი მადლობა. რა მაგარია, სუპერ სიურპრიზი. საჭმელები. რა? მაგიდაზე. ქეთინო მაალაგა. არა ალაგა? არაფერი არ არის ისეთი, ალაგებულია დე, აქ მარტო ისეთია, წვილეული. კექსი დევს მარტო, მეტი არაფერი დე. დე, ქეთი ვერ მითხრა არა ალაგა, იმან არა ალაგა. ქეთინომ არა ალაგა? თოვლის ბაბუამ აალაგა? მაიმე? ეს რა ყოფილა? თოვლის ბაბუა, ეგ სუპერ გმირია ვიღაცა, მთელი სახლი აგვილაგა. ხო? ხო. მთელი დაშლილი მაგიდა, რა მაგარია. შენ არ გინდა ესენი რო გახსნა? საჭმელები ხო იდა. ხო, დე არ გინდა ესენი გახსნათ? არა. იყოს ხვალამდე ხვალ გახსნი? კაი, ჩაყარი მაშინ შენს იმაში. აი ესეთი მაინკრაფტის ლეგო რამდენი დეტალკა აბა ვნახოთ? აბა ეწერება სადმე რამდენი ცალია? აგერ 279 ცალია შიგ. ლამის 300 ცალი დე. აბა შენში რამდენი ცალია? ასეთები ნახე რა ლამაზია. მე ნახე რა ლამაზია. ხო, ესენი გამოვა ალბათ Frozen-ის, აი ესენი, ხო? აი ეს. ვაუ, რა მაგარია. მთელი ზღაპარი გამოგივა. და ეს ეთხე. სუპერ! ანას თავი. ანას თავი. არა სწორი. ხო. ანას თავი, მეორე გმირი. რომელია? ელზასი? არ არის? არ არის მეტი. მეტი არ არის? არა. აი ეს რა გავია გადავყაროთ. ე, რა მაგარია გოგოს თავი იმიტომ რომ აი მარტო ხო, ალბათ აი ეს არის, ხო, ზუსტად. ყოჩა. აბა, რამდენია? ხვალა ვაწყობთ, ხო? ეხლა უკვე აღარ. აი აქ დაგრჩა კიდე, აგერ შეხედე ესენიც. აგერ ერთი ცალი კიდე დევს აგერ პარკში, თეთრი. ორი. წავიდეთ ეხლა ხო, დავუწვეთ და ხვალ გავაგრძელოთ, კარგი? ტელეფონები. გათიშულები ხართ უკვე ორივე. ესე წავედით უკვე ძალიან ძალიან გვიანი კი არა უკვე აგერ გათენდა და ჩვენ წავიდეთ ეხლა და ხვალ გავაგრძელოთ ჩვენი ამბები და ძალიან ლამაზი სახლები ავაშენოთ. აუ ეს ძალიან მაინტერესებს როგორ იქნება. და გინახია ესეთი მაინკრაფტში? ესეთი სახლი გინახია მაინკრაფტში? აი ესეთი. სახლია თუ რაც არის. გინახია? მართლა? აა წარმოიდგინე. ვემოთ რა. თამაშიდან არის. რა ვიცი, ანტიკრანია თუ რა არის, ვერ გავიგე. უნდა ანტიკრანებით არის. აი აქ ვიღაცა ალბათ უნდა დადგეს, ეს დატრიალდება და ზემოთ აიწევა. ნახოთ აბა თუ გამოგვევა, ხო? აბა ჰე.